მოგესალმებით ჩემო კარგებო. დღეს მინდა გაგიშალოთ ტაროს კარტი სამი დღის პროგნოზზე. კვირის ბოლოა. შაბათი, კვირა. არა, პარასკევი, შაბათი, კვირა. მოგაწოდეთ აი ამ სამი დღის პროგნოზს. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ. რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები, სასარგებლო რჩევები და იღბლიანი არკანების კომბინაცია. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. თქვენ გელოდებათ სამი დღის იღბლიანი არკანების კომბინაცია. პარასკევი, შაბათი, კვირა. როგორი დღეები გელოდებათ, როგორი სამი დღე გელოდებათ წინ? ნახოთ აბა. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ეს გაშლა თქვენთვის არის, ვინც ახლა მეყურებთ. შეიძლება ყველა სიტყვა რეზონირდეს, მაგრამ ვიდეოს ბოლომდე დარჩით და არ შეიძლება რაღაცა სიტყვა არ გენიშნოთ, არ შეიძლება რაღაც ინფორმაცია არ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. ვიდეო აქტუალურია როგორც ახლა ამ წუთას, ისე იქნება აქტუალური ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. პარასკევი, შაბათი, კვირა. აბა ვნახოთ. ნახოთ, როგორი იქნება ეს სამი დღე თქვენთვის, პარასკევი, შაბათი, კვირა. კვირის ბოლო დღეები. რასაც ელოდებით, რა სიტუაციასაც ელოდებით, რა მოვლენასაც ელოდებით, ვთქვათ, რა დიალოგსაც ელოდებით ადამიანთან. აი, როგორ წარიმართება, როგორი იქნება, როგორ ხედავს ტაროს კარტი ამ სამ დღეს თქვენს ცხოვრებაში? პარასკევი, შაბათი, კვირა. ნახოთ აბა. პარასკევი, შაბათი, კვირა. თქვენთვის, თქვენს ცხოვრებაში როგორი იქნება, რისი მომტანი იქნება, რა მოიჩქარის თქვენკენ, რა მოვლენა, რა სიტუაცია, რა ამბავი, რა ამბავი მოიჩქარის თქვენკენ, რა ამბავი. რა იქნება ეს, რისი მომტანი იქნება ეს სამი დღე თქვენთვის? პარასკევი, შაბათი, კვირა. ნახოთ აბა. პარასკევი. შაბათი. კვირა. ტარო იშლება სამი დღის პროგნოზისთვის. პარასკევი, შაბათი, კვირა. რა მოდის თქვენკენ, რა ჩქარობს თქვენკენ? როგორი სიტუაციები მოგელით ამ სამ დღეში? რა მოვლენები გელით? რა სიტუაციებში აღმოჩნდებით? პარასკევი. პარასკევი საკუთარ თავთან ჩაღრმავების, ფიქრის და რაღაცის ახალის დაწყების პერიოდია თქვენს ცხოვრებაში. ეს დაკავშირებულია თქვენს პირად ცხოვრებასთან, თქვენს პარტნიორთან. გაქვთ იმედი, რომელიც უცბად არა, მაგრამ რაღაცა დრო დასჭირდება, რომ განხორციელდეს აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. არის დაბრკოლებები, არის პრობლემა, მაგრამ აი ამისი გადალახვა თქვენ შეგიძლიათ.
ესე იგი, ახლა იშლება ტაროს კარტი სამ დღეზე, მაგრამ ამ სამი დღის მოვლენებმა შეიძლება იქონიოს, შეიძლება კი არა იქონიებს გავლენას შემდეგ თქვენს უახლოვეს მომავალზე. გესმით? ეს შემდეგ ეს იყო პარასკევი, შემდეგ შაბათი. შაბათი. შაბათის პროგნოზი. რაღაცნაირად მარტოდ გრძნობ თავს. მარტოდ. მაგრამ იცი თან თქვენი ფიქრები, აი ამ თეთრ რასზე ამხედრებული რაინდის მიმართ. რაღაც კიდევ აქაც იგივე გაგრძელება, იგივე რაღაცის დაწყება არის თქვენს ცხოვრებაში, რაღაც ახალი პერიოდი იწყება, კარგი, კარგი პერიოდი, რომელსაც ხორცი აუცილებლად შეესხმება თქვენს მიზნებს, თქვენს გეგმებს. თუმცა, როგორც აი ამ პარასკევის დღეს ამოვიდა, თუმცა ეს არ მოხდება დღეს ხვალ, არც ერთ კვირაში. ცოტა გაჭიანურებულია დროში, მაგრამ აუცილებლად მოხდება. თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. აი, თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. შემდეგ კვირა. კვირა. კვირა დღე. როგორი იქნება თქვენთვის კვირა დღე? კვირა დღე შესანიშნავი. შეიძლება ითქვას, აი ეს სამი დღე, პარასკევი, შაბათი, კვირა, ვინც ეხლა თქვენ მიყურებთ, აი თქვენთვის არის ეს სამი დღე, რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში. ამ სამი დღის პროგნოზით ჩანს, რომ თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ახალი ეტაპი იწყება. ეს არის იმედის, რწმენის, რაღაცა წარმატების, რაღაცა წინ ცხოვრებაში ნაბიჯის გადადგმის, განვითარების. კონკრეტულ ფინანსურად გინდათ თუ პირად ცხოვრებაში გინდათ თუ დაოჯახებაც კი, დაოჯახების პერსპექტივა ჩანს, აი ჩემო კარგო. ბოლოს მოგაწოდებთ ამ იღბლიანი კარტების კომბინაციას, ამოვკრიფავ და ვიდეოს ბოლომდე დარჩით თქვენ და მიიღებთ აი ამ იღბლიანი არკანების კომბინაციას. თქვენი ლოდინი ჩანს დიდი მოთმინებით. როი თქვენ სადაც აქამდე მოგიტბინეთ, ბოლომდე მოიტბინეთო, აი ესეთი არკანია, იტბენთ და გეგმები გაქვთ, მიზნები გაქვთ დასახული, თან გზისკენაც იყურებით, თითქოს რაღაც წასვლას აპირებთ საზღვარგარეთ, თითქოს რაღაც იმედიანად უყურებთ აი ამ ამბავს, მაგრამ კიდევ გეუნებით, ყველგან არის შეფერხება. შეფერხება, ნუ როგორ? ვითარდება სიტუაციები, მაგრამ სწრაფად არ მოდის ეს სიკეთეები, გესმით? სწრაფად არა, მაგრამ აი გზაშია, შეიძლება ითქვას, მოდის, გიახლოვდებიან, გესმით? გიახლოვდებიან. და აი ეს მოვლენების, ამ მოვლენების ჩანასახები უკვე ჩანს აი ამ სამ დღეს, პარასკევს, შაბათს და კვირას. ფაქტიურად დღეს არის უკვე პარასკევი, პარასკევი, შაბათი, კვირა. აი ეს არის პროგნოზი, სამი დღის პროგნოზი, რომელშიც ჩანს უკვე თქვენი ახლო მომავლის აი პერსპექტივები, გესმით? პერსპექტივები. აქ ჩანს თქვენი ფიქრები, გაანალიზება, თქვენი წარსულის, თქვენი მომავლის და თქვენი ახლანდელი ცხოვრების საკმაოდ ღრმა ჩაფიქრება ჩანს ეს თქვენი. ან პრინციპში ამის გარეშეც არ შეიძლება, ადამიანმა უნდა იფიქროს ხო ესია და უნდა გაანალიზოს. ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ჩემო კარგო, აი მტკივნეული გადასვლა, შეიძლება ითქვას წარსულის მტკივნეული მოგონებებიდან გამოსვლა და ახლის დაწყება იწყება თქვენ ცხოვრებაში. ახლის დაწყება, აი ეს მტკივნეული წარსული თქვენ გაძლევთ პირდაპირ მიმართულებას რაღაცა ახლისკენ, რაღაცა კარგისკენ, რაღაცა შენებისკენ. აი შეიძლება ითქვას თქვენი ცხოვრება ახლიდან იქმნება. ეხლა და აი ეს სამი დღე იქ ამ სამ დღეს გამოჩნდება უკვე აი ამ მოვლენების ჩანასახი. ხომ გესმით? ყველა მიმართულებით, პირადი საკითხები გინდა თუ კარიერა გინდა თუ საქმის აწყობა, ფინანსები, თქვენი განვითარება, საზღვარგარეთ წასვლის ამბავიც ჩანს, დაოჯახებაც ჩანს, აი უნდა გაჩვენოთ. დაოჯახება ჩანს და ძალიან კარგი, აი ძლიერი ოჯახის ბურჯი მამაკაცი გიჩანთ გვერდით, ჩემო კარგო. შეიძლება უძრავი ქონების შეძენაც მოახერხოთ. უძრავი ქონების შეძენა ამ ფინანსურ წარმატებასთან დაკავშირებით.
არ არის გამორიცხული რომ უძავი ქონება და ერთდროულად აი ამ კვირა იყო, კვირა არის, აი ძალიან ძალიან წარმატების მაჩვენებელი. კვირას გამოჩნდება უკვე ამ ჩანასახები, უკვე საუბარიც არის თითქოს. შეიძლება ინტუიციურად იგრძნოთ ეს, ხომ გესმით? ინტუიციურად შეიძლება იგრძნოთ აი ეს ყველაფერი რაღაც ქვეცნობიერ დონეზე. ეხლა კი იღვლიანი არკანების კომბინაცია შეგიდგინოთ. პარასკევი დღის იღვლიანი არკანი შეიძლება ითქვას აი ესეც შეიძლება და აი ეს პარასკევი დღის იღვლიანი არკანები რაღაც ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ცისკრის ვარსკვლავი, რომელიც გვესახება თქვენს მიზნად, დასახულ მიზნად, რომელიც არის ასრულებადი აბსოლუტურად და პიროვნება გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში, რომელიც მოიჩქარის თქვენკენ ძალიან ისეთი შეიძლება იყოს თქვენი მიზნის მიღწევა. აი ამ პირად უფრო პირად ცხოვრებას ეხება ეს. თქვენი წარსულის ტკივილები მიდის წარსულში. აი თქვენი მიზნის მიღწევა. შვიდი ენერგეტიკული არხი, რომელიც სუფთავდება ამ ძიმე განსაცდელებით და დიდი წარმატება, დიდი ენერგია წარმატებისკენ და მიზნის მიღწევისკენ. დასკრინეთ ეს სამი არკანი. ეს თქვენი მომავლის პროგრამაა, ასე ვთქვათ. პირადი ცხოვრების. შემდეგი სამი იღვლიანი არკანი. ესე იგი შაბათი დღის კარტები გვაწვდიან ასეთ იღვლიან არკანებს. ეს არის კვერთხის ტუზი. თქვენ ფინანსური თვალსაზრისით გაძლიერებული და კარიერულად და მესამე ესეც თქვენი გამარჯვება. გამარჯვებული გამოდიხართ აი ამ კარიერაში, აი ამ რაც გაქვთ დასახული, აი ეს მიზანი, აი ამ მიზნის მიღწევაში თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. დასკრინეთ ესეც და შეინახეთ. ეს არ არის ჩვეულებრივი კარტი, მინდა შეგახსენოთ, ეს არის ტარო და მისი ყოველი არკანი არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციის მატარებელი. შეინახეთ ეს სკრინი თქვენს მობილურში, ან ამობეჭდეთ და დაიდეთ თქვენს კაბინეტში, ან მაგიდასთან, ან გვერდზე ტუმბოზე. ეს შაბათი დღის კომბინაცია. ეხლა რაც შეეხება კვირას, ეხლა ნახეთ კვირის დღეს სასწაული წარმატება გვაჩვენა კვირის დღემ. ესე იგი კიდევ შეგახსენებთ, ეს სამი დღე, ამ სამ დღეზე გაიშალა ტაროს კარტი. პარასკევი, დღეს არის პარასკევი, პარასკევი შაბათი, კვირა, ხო? აი ამ სამ დღეში გამოჩნდა ჩანასახი. შეიძლება ხილული არა, მაგრამ ქვეცნობიერად აუცილებლად იგრძნობთ თქვენ ამას. იგრძნობთ რა მოდის უკვე თქვენკენ. ჩანასახშივე იგრძნობთ. ეს არის უკვე საუბარი თქვენს ფინანსებზე და დაოჯახებაზე, ძალიან იღბლიან დაოჯახებაზე. აი მამაკაცი ჩანს თქვენს გვერდით. ოჯახის ბურჯი, რომელსაც ქალები აი გასართობად არ აინტერესებს. ამ კაცს აინტერესებს ოჯახის დედა, ოჯახის მეუღლე, თავისი მეუღლე და აი ეს ფინანსებიც, ეს მატერიალური შემოსავალიც უნდა მხოლოდ თავის მეუღლისთვის, თავისი ოჯახისთვის, თავისი შვილებისთვის. სხვა ქალი მისთვის არ არსებობს. ეს არის ესეთი კატეგორიის კაცი. და აი შემიძლია აი ესეც. ეს არის განვითარებადი ტრანსფორმაციის კარტი ბედნიერებისკენ, რა თქმა უნდა. აი როი თქვენ გვირაბის ბოლოს სინათლე რომ გამოჩნდება, აი ისეთი აქ ჩანს მზე არის გამარჯვება, დიდი ენერგია და აი წინსვლის კარტია, ხომ გესმით? წინსვლა, სტაბილური წინსვლა, სტაბილური ცხოვრება. ანუ რასაც აღწევთ, რასაც მიაღწევთ, ხო, აი ეს იქნება თქვენ ცხოვრებაში სტაბილური. თქვენ მიაღწევთ სტაბილურობას. მანამდე თუ ცხოვრობდით
აი ძალიან ის ნერვიულობაში, ემოციებში და პრობლემებით და დაბრკოლებებით თქვენ გელოდებათ ცხოვრება სტაბილური. როიტყვენ მოისვენებთ, ამოისუნთქავთ შვებით. ხომ გესმით? ამოისუნთქავთ შვებით. ესეც მესამე იღბლიანი არგანების კომბინაცია, დასკრინეთ, შეინახეთ, ან ამოაბეჭდინეთ ოფისში თუ სადაც გინდათ პრინტერზე და აი ეს ფოტო დაიდეთ თქვენთან ტუმბოზე ან კაბინეტში, რომ შეხედოთ ხოლმე და აი ამასთან და აი ამ შეკითხვასთან დაკავშირებით, ეს არის კვირის პროგნოზი თქვენი მომავლისთვის, პროგრამა ასე ვთქვათ ტაროთა. აი ასე რომ შემოკარგებო, ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა სამი დღიდან. შეიძლება ითქვას, აი საჩუქარია, აი ასეთი არკანები, ასეთი იშვიათი კომბინაციები, ძალიან ბედნიერების მომტანი და ბედნიერების მაუწყებელი. მეც ჩემი მხრიდან მინდა გისურვოთ ბედნიერება, წარმატება, ორ მხრივი სიყვარული, უღალატო სიყვარული, კარიერული წინსვლა, ჯანმრთელობა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. ტარო გაიშალა ასეთ თემაზე: სამი დღის პროგნოზი, პარასკევი, შაბათი, კვირა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ასეთი რჩევები, აი ასეთი იღბლიანი კომბინაციები ტაროდან. მადლობა ვუთხრათ ტაროს აი ასეთი ინფორმაციისთვის, ასეთი მადლისთვის, ასეთი გაფრთხილებისთვის და ასეთი ბედნიერი კომბინაციებისთვის, ხომ გესმით? აი ასეთი ბედნიერი პროგრამისთვის, რომელმაც უნდა იმუშაოს თქვენს ცხოვრებაში, თქვენი მომავლისთვის. არ დაგავიწყდეთ, ეს აუცილებელი პირობა ვიდეოს და ლაიქება ქვემოთ. მადლიერების გრძნობა აუცილებლად გამოხატეთ ტაროს მიმართ. ეს ტაროსთვის აუცილებელია და თქვენთვისაც, რომ სრულყოფილად იმუშაოს აი ამ პროგრამამ თქვენს ცხოვრებაზე. ღმერთმა ქნას, რომ აი ამ კომბინაციებმა მთელი თავისი სრული დატვირთვით იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. ღმერთმა ქნას. გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას და აქვე შეგახსენებთ ტაროს კარტის პერსონალურად გაშლის მსურველებისთვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ ნომერს 599-577-343. WhatsApp-ში ან Viber-ში, თუნდაც Messenger-ში დამიმესიჯეთ, მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და გაგიშლით ტაროს კარტს. თქვენ იქნებით გაფრთხილებული და ეს კიდევ ნიშნავს იმას, რომ თქვენ იქნებით შეიარაღებული. გადმოგეცემათ ინდივიდუალური იღბლიანი კომბინაციები, რომელიც იმუშავებს ამა თუ იმ საკითხში თქვენი ცხოვრების მოწესრიგებისთვის. ეს იქნება პირადი თუ კარიერული წარმატებისთვის აი ეს კომბინაციები. ჩემო კარგებო. ასე რომ დროებით დაგემშვიდობებით. ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.